გაგძელებ ჩვენს გადაცემას რადიო დუეტი თაკოსთან ერთად და ახლა მსურს წარმოგიდგინოთ, ესე იგი ჩვენი სტუმარი არა, ჩვენი არ დაიდარდოს ოჯახის წევრი, ყველასათვის საყვარელი ხმა, ყველასათვის საყვარელი მომღერალი ლევან გულბათაშვილი, იგივე გულბათა რომელმაც ესე იგი ჩაწერა ახალი სიმღერა, ძალიან კარგი სიმღერა, აქვე დავძენ ამ ინფორმაციას, ეს მოვასწარი უკვე და მოვისმინე და მოკლედ მსურს წარმოგიდგინოთ ლევანი, რომელიც დღეს ჩემი გადაცემის სტუმარი გახლავთ. გულბათ, მოგესალმები. გამარჯობა, მოგესალმები თაკო შენ, მივესალმები არ დაიდარდოს მსვენელს და რაღა დაგიმალო და ცოტა ნერვიულობდი სტუმრის ამპულაში. სტუმრის, ხო, აი მაგის თქმას ვაპირებდი, სტუმრის ამპულაში ხარ წარმოდგენილი და ყოველთვის სასიამოვნოა ხელოვანი მუსიკოსისთვის, აი მან თყოფნა, იცი, გარდა იმისა რომ აი ეთერში მოღვაწეობ კვირაში რამოდენიმე დღე, თქვი ახლა აღნიშნება როგორ შეგზნება მანდრო ხარ, ანუ რაღაცა ახალი შეიქმნა, რომლითაც ეს სტუმრე და გაახარებ შენს თაყვანს. დუოც პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ არც ისე ადვილია სტუმრობა, თურმე არ დაიდარბში. მიუხედავად იმისა, რომ სულ პულსთან ვზივართ ჩვენ წამყვანები და სულ ანუ ეთერში ვართ და ვფიქრობთ, რომ ჩვენ თვითონ უნდა შევუქმნათ სტუმარს თავისუფლება ხოლმე, არ არის ადვილი იჯდე სტუმრის სკამზე და იყო წარმოდგენილი შენი ახალი შემოქმედებით, რაღაც ნამუშევრით და ამ შემთხვევაში ცოტა ვღელავდი. ანუ ღელავ როგორ მიიღებს ამ სიმღერას, ანუ როგორ შეაფასებს შენი მსმენელი შენი თაყვანის ცემლები, ხო, თავის თავად. ნამდვილად, იმიტომ რომ ესე უბრალოდ წარმოადგინოს სიმღერა გაუშვა ეთერში, მიუხედავად იმისა, მუშაობ თუ არ მუშაობ ამ კომპანიაში, არის რაღაც პასუხისმგებლობა, რისიც ცოტა რიდიც გაქვს, ცოტა შიშიც გაქვს და ცოტა იმედიც, არა, ბევრი იმედი გაქვს იმის, რომ მოგიწონებს ადამიანი შენი მსმენელი და მოკლედ უფრო ბევრი პოზიტივით, მაგრამ არსებობს რაღაც ტანში ჭიანჭველები, რომლის გამოც აი ესე ვღელავ. კარგი, და იცი, მაინტერესებს, აი როგორ დაიწყო ამ სიმღერის ისტორია, რომელსაც დღეს ჩვენ მოვისმენთ, ვის ეკუთვნის და რატომ ეს სიმღერა, მოგვიყევი. გეტყვით ახლა სიმღერას რაც შეეხება, ძალიან ბევრი თვეა, მინდა აღვნიშნო ალბათ ორი წელიც შეიძლება ითქვას, რომ მეუბნებოდა ამ სიმღერის ავტორი, რომ ჩაწერე გულბათ, ეს სიმღერა შენი სტილია, შენი ჟანრია, ზუსტად ვიცი რომ კარგად შეასრულებ და ეს სიმღერა იქნება ანუ შენი შესრულებით სასიამოვნო მოსასმენი და რატომღაც ვერ მოიცალე ვერასდროს, რომ ეს სიმღერა გამეკეთებ მართლა რეალური ისტორია მოკლედ და ბოლო-ბოლო ერთ დღესაც ძმაკაცობთ მე და გელასტურა და მითხრა, რომ ანუ ცოტა ისეთი ტექსტით მომწერ, რა ვეღარ დაადგის საშველიო შეკაი ადამიანო და კიდე შეგახსენა თავი, ხო? ხო, კიდე შემახსენა, რა ვეღარ დაადგიო, ეს სიმღერა უნდა ჩაწეროო და ამ დროს მართლაც რომ გაიღვიძა ჩემში ამ კეთილმა ნებამ და სურვილმა, რომ ეს სიმღერა ჩამეწერა. რაც შეეხება თვითონ სიმღერის ტექსტს და მელოდიას, ეკუთვნის გელასტურუას, ძალიან დიდი მადლობა უნდა გადაუხადო, ის ახლა ისრაელში იმყოფება, დილიდანვე ბრჭყალებში ბალეში ყობს და ლაივით ჩართო და მოუსმინეთ არ დაიდარდოს გულბათა ახალი სიმღერა უნდა დაპრემიერდეს, თან მოიცა რა სიტყვები თქვა, გენიოსი ადამიანის გენიალური ნამხედია თუ რაღაცა ესე თქვა და ცოტა გამეცინა, მაგრამ არა, რატო ეხა როცა ავტორი ესე გაქებს, ეს თავისთავად როცა ავტორს მოსწონს სიმღერა, ეს კარგია, არა? ხო, თან როცა ავტორს მოსწონს შენი შესრულებით ეს სიმღერა, ალბათ ის წილი პასუხისმგებლობა რაც გაკისრი ახალი სიმღერის შესრულების დროს, რაღაც ცოტა ჩაბარებული გაქვს უკვე და გამართლებული გაქვს და მიხარია, ასე რომ მოხდა ნუ პოზიტივურად შეაფასა თავად გელა. მოვიკითხოთ გელა ჩვენი ეთერის საშუალებით, დარწმუნებული ვარ ხა გვისმენს, სადაც არ უნდა იმყოფებოდეს, იმიტომ რომ თუ კი ეს ადამიანი ორი წლის განმავლობაში გულშემატკივრობდა ამ სიმღერას და სურვილი ჰქონდა იმისა, რომ ეს სიმღერა შენ შეგესრულებინა, ისე როგორც მას წარმოდგენილი ჰქონდა და ეს ვარაუდები ყველაფერი შენ გაამართლე მის თვალში, დარწმუნებული ვარ ახლა რადიო მიმღებთან იქნება ინტერნეტის საშუალებით, ანუ და ყველაზე ანუ სასაცილო ის მომენტი იყო, რომ შავი ნამუშევარი გადაგზავნე გელას და მეთქე აბა მოგწონს თქო, ანუ ეს შავი ნამუ
ნამუშევარია თქო, ამას ბიზი არაფერი აღარ უნდა გაუშვებია რადიოშია და მეთქი ჯი ცოტა wait მეთქი რა. Wait, wait. ხო და კარგი, მოდი ლევან, ჯერ live შევთავაზო ჩვენს რადიო მსმენელებს, ჩვენ ამ სიმღერაზე კიდევ ვისაუბრებთ, არა დავაპრემიერებთ, იმიტომ რომ სიმღერა მართლაც კარგია, ანუ იმ ახალ სიმღერაზე მაქვს საუბარი, რომელიც დღეს ექსკლუზივის სახით ჩემს გადაცემაში რადიო დუეტი თაკოსთან ერთად გაჟღერდება ლევან გულბათაშვილის შესრულებით. ახლა კი live შევთავაზოთ სიმღერა, რომელიც მე პირადად ძალიან მიყვარს და ყველა ქერა ქალბატონს მინდა ვაჩქვე. ეს ფათაშორის ვიდრე მე ამ სიმღერას შემოგთავაზებდით ახლა live-ში პირდაპირ ეთერში, მინდა აღნიშნო ერთი რამ, რომ ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო თავად კომპოზიტორს იმისთვის, რომ შეიქმნა ზოგადად ეს სიმღერა. მიშა, და მე როგორც ვიცი, გიყვარს ეს სიმღერა შენ ძალიან. კი, ნამდვილად ძალიან მიყვარს და ყოველთვის მინდოდა, რომ ეს სიმღერა მემღერა და მიშა გელაშვილს უღმესი მადლობა ასეთი ლამაზი სიმღერის შექმნისთვის და ეს სიმღერა ეძღვნება ჩემს მეუღლეს, რომელიც მე ძალიან მიყვარს, ანა დევიძეს. მინდა აღნიშნო, რომ აი რაღაცა გელა არ შეცდა, როგორც შენ აღნიშნე, აი ამ ორი წლის განმავლობაში ეს ადამიანი ამტკიცებდა იმას, რომ ეს სიმღერა შენ ტემპზე იყო მორგებული და მე მას დავეთანხმებ, იმიტომ რომ არის რაღაცა გარკვეული სიმღერები, რომელიც უფრო განსაკუთრებით უხდება მომღერალს, ვიდრე ხო არის ფაქტურად ყველა სიმღერა ყველას ვერ მოუხდება და შესაბამისად ეს სიმღერა, რომელიც აი როგორ ამბობთ, დაგაკოდაზე. ეს რა მაინტერესებს, წინა სიმღერა ლაივში რომ მომღერე მომიხდა? კი, ძალიან ძალიან მოგიხდა. საავტორო უფლებები გარკვეულია. კი, და საყვარელი ხარ. მოკლედ, მე მინდა წარმატებები გისურვო, კიდევ ერთხელ ჩვენს რადიო მსმენელებს შევახსენებ, ასეთ გემრიელი ლუკმა ბოლოსკენ მოვიტოვე და სწორედ ლევან გულბათაშვილის ახალი სიმღერა დასრულდება დღევანდელი ჩემი გადაცემა რადიო დუეტი თაკოსთან ერთად. გულბათის სიმღერა მოგონებები ექსკლუზივს აღარ ვიტყვი, ვის ეკუთვნის და რომელ რადიოს ეკუთვნის და დანარჩენი დავამატე შე. კი ბატონო, დავამატებ ცირეოდენ ინფორმაციას, რომ ეს სიმღერა ძალიან ბევრი წლის წინ დაიწერა, თავად გელასტურუასთვის. გელასტურუამ არ იმღერა, შემოინახა ჩემთვის. მადლობა მას ამისთვის. პატასილაგაძეს ეკუთვნის არანჟირება. ძალიან დიდი მადლობა უნდა გადაუხადო ასევე ზაზაგოჩიტაშვილს ამ სიმღერის, ასე ვთქვათ, შეფუთვის დროს ძალიან დიდი წვლილი შეიტანა ზაზაგოჩიტაშვილმა და არ შემიძლია კობამესხიას არ გადაუხადო უდიდესი მადლობა, იმიტომ რომ კობამ, ხო, კობა არის ძალიან ძალიან კარგი ადამიანია და ძალიან კარგი პროფესიონალია, რომელმაც ეს ყველაფერი თავის სტუდიაში განახორციელა ჩემი ხმით და თავისი ყურით. ხო, და ასე ხელებით და დამზადებულია გიგა კუხენძის სტუდიაში.